ყოველთვის ვიცოდი, რომ ეს დღე აუცილებლად დადგებოდა. მე როგორც სუსტი სქესის რიგითი წარმომადგენელი ყოველ ფეხის ნაბიჯ ზევაწყდებით ჩაგვრა სახელად, გოგო ხარ და არ გიხდება. თქვენ მეტყვით ჩვენში ასე იციანო, თუმცა ის ფსიქოლოგიური კოდი, რასაც გოგონას აზროვნების ოთხკუთხედში ფორმირება ჰქვია, რეაგირებას მოითხოვს. სულ პატარა ვიყავი, მამამ პირველად პრინცესა რომ მიწოდა. ჩემთვის საყვარელ ყველა ანიმაციაში გოგონები ურჩხულების მიერ იყვნენ შეპყრობილნი. ისინი მუდმივად ითხოვდნენ შველას. თოვლის ბაბუს ახალწელს საჩუქრად ლამაზი თოჯინები მოჰქონდა, მიუხედავად იმისა, რომ მე ჯარისკაცებით თამაშს ვამჯობინებდი. და მაინც, რა არის მთავარი განსხვავება ამ ორ საწყის შორის? რა იცვლება, როდესაც მომავალ დედა დაბადები და დაბადებისთანავე წყვეტენ შენი ბუნება, სუსტ სქესს მიაკუთვნონ თუ ძლიერს? სტერეოტიპებისთვის თვალის გასწორება არც ისე მარტივია, მაგრამ დღეს მე ვაღიარებ, რომ სხვა თუ არაფერი, თავადვე ვარ ამ დამახინჯებული შეხედულებების მსხვერპლი. მახსოვს, როგორ ითხოვა ჩემმა 8 წლის ძმამ დედას მისთვის ტუჩსაც ხიწაესვა. ისიც მახსოვს, როგორ გაბრაზდა ამაზე მამა. ამბობდა, ეგ მხოლოდ და მხოლოდ გოგოების საქმეაო. არ მინდოდა რეალობისთვის თვალი გამესწორებინა, თუმცა ფაქტი ჯიუტობდა და მე პირველად გავიაზრე, რომ ფერუმარილი, ტუში და ტუჩსაცხი ჩემს საქმე დაგიქმებოდა. მე არ მეუბნებიან, რომ ძლიერი ვიქნები. ჩემთვის არასდროს უთქვამთ, რომ ძლიერ პიროვნებად ჩამოყალიბდები. მე მხოლოდ ლამაზი და ესთეტიურად მიმზიდველი შემიძლია ვიყო. ვიცი, რომ გოგონებს ეშინიათ უფროსი ძმების და მშობლების, რომლებიც მათი ღირსების სადარაჯოზე დგანან, როცა საქმე ხალხის აზრს შეეხება. ისინი ღიმილ ნარევის სიმწარით გაგვიმეორებენ, ხალხი არ უნდა გააცინო და ამ ხალხის არ გაცინების მიზნით მთელ ცხოვრებას თავისივე ნებით აჭრიან ფრთებს. მე მაინც მგონია, რომ ფსიქოლოგიურ მდგრადობამდე ოჯახის შექმნა აზრს მოკლებულია. ჯერა, რომ ქალები ბუნებით ძლიერი არსებები არიან. არ მინდა მჯეროდეს, რომ ისინი, ვინც ტირანი ქმრებისგან გამოქცეულ ცოლებს უკან დაბრუნებას ურჩევენ, ამას მხოლოდ იმიტომ აკეთებენ, რომ მონას ხან და ხან საკუთარ თავისუფლებაზე მეტად სხვების დამონება უფრო ახარებს. მე მინდა, რომ ყველა მშობელმა გაიაზრო საკუთარი ქალიშვილის მნიშვნელობა. ვასწავლოთ მათ, რომ თავისუფალი, სრულყოფილი და ძლიერი ადამიანები არიან. დავანახოთ მათ ძმებს, რომ იყო ქალი არც ისე მარტივია. მე მინდა გხედავდეთ არა დაჩაგრულს და მიტოვებულს, არამედ თავაწაულს და სრულქმნილს. მე მინდა, რომ ქალებს გმირებად ხედავდეთ.